Bom, que saúde, Robert. Mas tudo bem? Es que diari Roblox e da tamashi sakhelat fish. Tura vatsa sistem boi, sakhelat snaizet. Uit. Baru janda, janda, Bom, que janda. tarat sa tevze bi tamashi ari, fish chikuyam. Da tamashi sorres, sormuz da tieta si adam e khoda. Vet ki, ah, teba shi uide, da kotkoda. Zekha u nakhav tarat tarat da regulari, ya da, avi da, otor, afka mazari, ya da, bas, shin tafka gazari, zahi. Afka gazari, ya? Sat da ina, khay. Shin, ertat gizhe dar bi khashi amtan. Vare grei gizhe, vitu u ragat sa oan bau ya. ხო, ეგრე დავდივარ. წინ უნდა მივიდე ხა? წავალ ხო, იმასთან პიერთან გაისაუბრეთ, რობერტ პიერთან მივიდეთ. ბარო პიერ. ოს კომპლექსიო ეგარი დავხურეთ უკვე? მოგისამები ფიშერში, ჩემი სახელი პიერია. გაიხედ, გამოიხედეო რაღაცაებიო. რაო? კაი, პირველი ეს ფლის დავაჭირე რავი. მეც დავაჭირე. სამი თევზიო. ნებისმიერი რამე 3 თევზი დაიჭირე. წავედი, დაიჭირე 3 თევზი. ოპ, ერთიანს დავაჭერთ. პიტაპი მოვიკიდოს. ახე დო. ოპა, ესენი რა არის? აა, ანკესის იმას ცვლი ამე? ო, რაღაცა ის გოკ. აა, უნდა დავიყენოთ ახლა მეორეში. 200 დავაჭერთ იქ. უნდა ეკვიპს უნდა მივიცეს წესი? თუ აყენი, აა, გონი აყენი უკვე პიტაპი. კაი, მესამეში რა. რა ხდება? ჯი. ეკვიპს დავაჭირე და აა მე შეკვიფი მინდა. ეგარ. თევზაობ. წავიდა. თევზაობ, ნელ-ნელარ, თევზაობთ. შეიკირა შევა. დაიჭირება. ა, შეიკებს ნუ ვაკლიკო. შეაკლიკებ. ა, ვაკ დავაკლიკებ აბა. ოპა. უნდა შეიკინე და. ბიჭო, სად უნდა ვუყუროთ რომ დავიჭირე თუ არა? ნუ, კაი კითხვაა ესე. ვიყავები ნავიდარბიან გიშივით. ნავები აქვს. აქ მოვათ ისინი და. Вообще როლ მოვიდი. მოვა. აი შეიკები აღარჩენ შემთან. მეც ჩემთანაც აღარჩენს უკვე. აკონი ტყვილოდ გავა. ეგეთი გონი вообще არაფერი არ. ო, გამოჩდა. რა უნდა ვქნა? ვაიმე, ვერ გავიგი რა უნდა მექნა და ვერ დავიჭირე. რაღაცა უნდა მეკ. როგორ უნდა დავიჭირო? მაუსი დაკლიკ. აი მე ხალხშავარ. გაყევი თუ სახელი და დაიჭირო თუ ასე. ჩახტა. ბიჭო, რა უნდა დავიჭირა? მაუსი დავაკლიკო რაღაცა იგი. წავიდე შემდეგიც და. ო, პიტაპინ მაგ. უნდა აკლიკო და ის ა ჰა, ვერ გავიჭე რა უკვე. წავიდა მე-3-ც და. ვა, ჩი შეიკი უნდა შეაოსო რა, ნუ შეიკები ბოლომდე მორჩი. და ბაიქცი ხმა საუ პირველი ვიც დაიჭერს ეს. ხმა? ხმა აქვს. კიდე შეიძლება გავიგო რა უფრო უფრო დისმოვა. აგერ შეიკი ისე. ისე შეიკი გავაკეთე. ოპა. ოპა, აი რა უნდა გავაკეთო ეხა. ოპა. აა, ბიჭო, მაუს სწრაფად უნდა დააჭირო. შეო? არ ვიცი, კიდევ დაიჭირე? ვერ დაიჭირე, მაგრამ ეგეთი რაღაცა. ჯე დაიჭირე და მე მე მასწავლე. ამა, ნახე, ჩესტი დააგდოე. თი დაიჭირე, გიჟი. ჩვენ ერთი თევზი ვერ დავიჭირე. ნახე, რონა ირა თქნა, ვინ არის ეგეთი? აი კლიკ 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 და ეგ არის რა, კაროჩე. ოხტი. ახო, აი. აკლიკე, აკლიკე. დროხტი, ის რაღაც იქი თატო მიდის, ვერ ხვდები. კრართულია, ბიჭო. აი, იქით რატო მიდის? დავიჭირე. როგო, პროსტა აკლიკე? პროსტა დავაკლიკე სწრაფად ძალიან. ერთად გიცე, პროსტა აკლიკე, კლიკშია. ხო, კლიკი კლიკი და ეგ არის. ვაიმე, ძლივს დავიჭირე. ო, სიმღერებს გაჩვენე. აგარი თამაში. ობა. დავია. ვარ შუბა ეგრე უჭველი სიგრელოა. კი, კი, ბევრი უნდა დააკლიკო სწრაფად. აი მაგას არ უნდა გააცდინო რა და ქვევით ის ივსება. ჩემთან გაცდა და არაფერი არაფერი არ ივსება. დააკლიკე, არ უნდა გააცდინო მაგას. კაცი გავიჭედ. ვარა.
ამუდამოდ მაქსიმალურად სწრაფად დააკლიკე. ეხა ვაფშე გავიჭირე. მაუსი გაფე. და ცითელი მოზეა გაჩერებული და გაჭერილი. აჰა, გავიჭირე. რაგი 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 რაგი. აუ, მეცი ერთი. აუ! ვერ დავიჭირე. აუ, მეთქი სამი თემს უცებ შევასრულებ თქო და ერთი თემზე ვერ დავიჭირე ჯერ. შენ ერთი მაინც გა. თუ მე რთული მისია. Просто вот. Через პირველი მისია თო. ჭაშკა უჭველი დაკლიკებასია? კი. ის ისრები რატო ხატია? ვერ ხვდები. არა, დაკლიკებაზე შანსი რაღაცა სხვანაირადა. შენ გაგიმართლა უჭველი. ა, ნახე დიდი ხან მე გეჭირებ ოფშორს აგდებ. აი, მეორე ცუ დავიჭირე, ესე იგი მასე. კონი ვამზრა მოუს იქითაკეთ რაღაცა იქი ხელი გაწი გამწი ის ამბავი. ნუ გეჭიროს და იქითაკეთ გაწიო ალბათ. ეგო საკისრობილა თუსი დაიჭირა იმან. აჰა, ჩვენ ერთიც ვერ დავიჭირეთ. ჩემ მიკაი ვინ არის? აგერ მეც მაგ თევზი. აუ შეკი. შენ უბაში. წავალ გავყიდი ამას. ვერ დავიჭირე, როგორ დავიჭირე თევზი? აგან შემი ერთი თევზი დამაჭერი, დამოხდება ერთი თევზი. The whole dub წერს მოთო გეჭირს აუს. გამისავა ჭირს ხო? ხთი. ხახი ერთიც ვერ დაიჭირე შენ ხო? მარტო ერთი. ერთი დავიჭირე. მაიცე რა საკეთ. ხოც ეს ხოტონის. აჰა. დავაგდი. ჰოლდ რატო წერი ერთი თვის დავაჭირე. ეხატოები. ისრებს მარტო მოუცი უნდა დავიჭირე მეტი არაფერია საჭირო. არაფერს აკეთებ. არაფერია საჭირო. ინჯიქი თუ წამოწული ხავ. არა. აი, მაგაში ხო არა. იქით პროსტა დავილო. აუ. ბიჭო, აბა იმას დააკლიკე, ის იქით აკეთ რომ მოძრაობს, აი, სადაც უნდა შევფრიო. აბა. აა. შემიძლია თუნდაც თო. ერთი თუცი რატო არ დავიჭირე. ანუ აკეთ ვაჭე კლიკ and hold any ხო ანუ აქეთ აჭერი ის ის შუაში უნდა ისაქნა ბიჭო ის უნდა გააკეთო შუას არ გაწდეს ანუ აქეთ უნდა აჭერი აქეთ აჭერი გიწავო ხო გამბავი აი ის შუაში რო არის თევზი მაგას არ უნდა გაუშვა რა თან აჰა დავიჭირე მგონი კი დავიჭირე სულ აქეს ატომი ის ასე უნდა ხოლმე გეჭიროს ბაუს ესა დავიჭირე, მაგრამ მეორეს ვერ ვაგდებ, რა ხდება? მე ვაფშე ისე იმაზეა, ისე მეტაბზეა, ეს ვიცი, გომის და არაფერს კეთებს. ჩელტო, გაგიჟა თამაში, ერთი თევზია, ვერ დაიჭირაო, თვითონ თამაშიც ვერ ხდება, რა ხდება უჩი. ამე ხჩი ხო შეიძლება. იმდენ დავიჭირე მე გამაგდო, მაიცა ხელახლა შევდი. მე საუ გაგდებულიო ფაქტიურად. აი, ახნა შემოვიდი ხო ხნა, მიასიც და. შეიძლება იქ თუ იდგას ახიდან ამიტომ დაიჭი. აბა. სი, მიხტა. აი, ხარ ჩავაგდი ისაა. ძლივს. წავიდა. უჭოლი დავიჭე. იმჩით მოვაკლიკო თვითონ. ან ნებისმიერ ადგილზე დააკლიკეო და გეჭიროსო, ესე წერია. დააკლიკე ან გეჭიროსო. ხერხი ხერხი. აუ, ეს რა თამაშია, ბიჭო? შენ ვაფშე მიწაში გაიჭედი, ხო? წასულ წამოსულ ხელახლა შევდი. ყველანაირი ცადე იმენა. როგორ დავიჭირე თევზი? ახლა შემიწილია. რა? მოთი სულ დავიჭირე. ყველა იჭირე შემგარდა. ანუ ფიხა. რა ხდება? დავე მიზანია ერთი თევზი დაჭერა. ერთი თევზი მაინც როგორ უნდა დავიჭირო? სვიცაინც არ ჩიდები. ერთი წელი რომ უნდა მაინც აკავო. ერთი წლიანი ვიდეო დაიდე.
დავაკლიკო თუ არ. თავიდან მე ვაკ, ეხა თავიდან დავაკლიკ. თავიდან არ ვაკლიკებ, ლოდებოდი, იქნება მაგის ბრალი. ხო და თავიდან უნდა დააკლიკო, შენ ბოშენი. წავიდე ხუი ჭელუჭე რა. პირველი თევზის დროა. ეხა აღარა თევზი, იცი, ანუ დავიჭირე და. ავიდა. რატო! რატო მიდის? ახალი აი ეკრანს გაგიზიარებ ნახე. არ ვიცი, აკაოფიტო. შეხედე, ხედავ ეკრანს. ეს ხსოვრობდი, აში, ხედავ ეკრანს. აჰა, კი. აჰა, ეხა ნახე. ასოკეთი ბარასწანოთ. აკრანს. ბიჭო, მაუსი მიიტანე ეგრევე მაგ თეთრ. აი, საქა მაგ პირდაპირ აქ აქ ვიწყი. ის ყალში ჩავარდა ვაფშე თევზ მოგდა შეიქ შეიქ დააჭირე შეიქ დააჭირე აჰა ხალხი ნავიწირნობს აჰა ისტორია ხო ხო სტორია სტორია არ გაუშვა არ გაუშვა არ გაუშვა აკამდე რატო შეგი რა ხდება ხო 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 ის ხო ნე შეიქ სიჭერს აი ქვე არის რაღაც რო არის ეგ უნდა შეექცო არის შეიქება ისება აჰა სათო მიდი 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 აა დაიჭირე ეხა დაბლ რო გიდია უნდა ვქნა აი всё შენ გააქვს დაიჭირე უკან დააფრუნე თევზი აი მე წყალში ჩამალ თევზი მაგ სი ოუ სი კიდე ეს ხო გაიბაგე მგონი აი ერთი რომ მოსაწავიღო ეს თევზი აზიერა ვარ ვიში ვჭა დავია კიდე დავუდი ოპა ის ნუ დავი ეს მისიონი შევასრულოთ რა რა სიფიქეს ვინ იყო ალფრედის ვინ იყო ერქვა ისი დიდი ეს ნახნა მან დაიხე ო ეხა კიბე დავიჭერთ ეს ესე ბიჭო ნავით გადიან კაროჩე და აი მე კიდე წყალს ჩავარდი ჩვენთან გახარ ნუ ისინი ხო ესე ვახინდა ტელეპორტი გაკეთე წავიდა ხო ეხა სუნ დავიჭერთ ყველა ვარიანტში შე პროფესიონალი გავხდი უკვე რა დავიდა. ხო. გარი. ხო დაამო. აა, ბიჭი, ბიჭი. მოდი, ჩიტანორ ვიქი ხარ, ვერ ხვდი. გაიბაგ შემკოვითი ხო ის. რა, ბიჭო, არ უნდა გაუშვა. იქით რომ მიდის, ისას დააჭირი, რომ გაყვეს მაგას. არ იყובה, რაღაცა იეთ იყובה, ვერ გავიგე. ხო და საფათ უნდა დააკლიკო, ის მოძრობს იქით-აქით და ბოლოში მანდ უნდა ჩასვა. ოქი დავგები რა იქით ცუდი თევზები არის. რა იცად გადავარდა, უკან გადავარდა. მაინც უკან გადავარდა, ე. დავიდე. შენ მეორე ვერ დაიჭირე, ხო? შენ ვერ წაგედი. მე მეორე და მეორე დაიჭირე, კაცო, მე დავიჭირე. პროფესიონალი თევზი ყოფი, არ ვიცოდი. დავაი, მესამეს ვიჭერ, ხა უყურე. ოპა. 4 კილოგრამი დავიჭირე. ეხა შენ თევზი უნდა მოიპარო. რა მე უფრო წინ მოვიდი ჩემ ხემო აი მოვიდა აუში არა აკ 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 თუმდი ვაჭერი ისაც ვაჭერ მიდი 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 ვაჭერი შუბა ვაჭერი ხანდი ზოსა და ვარჭარ შუბა ვაჭერ ბიჭო არ უნდა გაუშვა ეგრე დითხანს უნდა იცოდე დაახლოებით რა დაახლო ეთერზი არა ხა ვაჭი რა და იქნება ვაჭი ჩემი გაიახტი ის რა სამი თევზი უდაუჭი ხალხი ტანგმებს ჭეს მე შოპენზე დიდი სადა დიოთ 4 კილოიანი თევზი და მიჭერია აჰა მიდი ჯერ გაუშვი, ჯერ გაუშვი, მარჯვენა წავიდეს და მე გაყევი მაგას. აბა, აბა. Всё.
არა ბიჭო, მე მაგისას დააჭინე, მაგისისას დააჭინე. აი შუბოდა ცინოში ის არის და მეთქი არ უნდა თქო ეხა, ვიფიქრე. უნდა. ისას ვაჭერ არ შუბ. იქნებ პირიქით მარცხნა გავიქინე და გამოვიქინე ის ისა. მაუსი. შენ მესამეთებს ვერ დაგიჭერია და ისასაუდ. შემთხვევი დაიჭირე სკოლათებს. ვიჭო ისარს უნდა თუ შენ გონია რომ ვიცი არ ისარს უნდა ბიჭო ანუ თოკი ვერ ჩავარდი მოძრავს ვერ ვაგდებ იმენ რაღაცნაირად აი ნახე ისარს იქით ვაჭერ და აქეთ მოდის და როგორ უნდა აი ნახე აი იქით ვაჭე ხო აი ეკრანის მიხედვითა ეკრანის პოლოში რა გადაიხვანო მაუსი ისარს ვაჭერ არაფერშუბა ისარი აი მიდი აქეთ იქნება ის იმასთან მივიდი. მე წავალ და ვაი. სხვა თვიზები. კარგად მოგს მო. ო ვიხშობი. აჰა გადავრჩი. როგორ მიდის ეს ზო? ეგ კონჰეირ. აუი. მეტი. ნავაკ ხა იჭე. აკე შეიკი არის 9 მილიონი რა ხდი ბაჭი. აკე დიდი თოზები. პიტოპი. აი კეთაიო, მოვიდა. აკე თაკეთ მოდი. აი სავარი არ გაწიოს ეხა. ეგარი დავიჭილე. დავიჭილე. რვაკილოიანი. სიო პროფის აუ აქეთ უნდა მოვსვენი კიდე 3 კილო კი 8 კილო გიჯივი იქით ჭამენ და აქეთ მოდიან უცებ ვიღაცები ჩემსავე ვერიჭერენ სკედებიან და აქეთ მოდიან მერე აუ სიო ესე გიბი აცუ ფშორც ახო ფში დიდი თევზი იქნება ახო თუ გინდათ გავაგრძელოთ ამ თევზის ვიდეოების გადაღება და ლაიკეთ და შემდეგში გემს ვიყიდეთ და აოწებით ბოლო ოკეანის ბოლოს წავალთ და ვეშაპს დავიჭერთ ალბათ ავიც არის ახლა ეს გიგანტური არსებები ოპა ოპა აქეთ აქეთ მოდი როგორ მაინც ბარჯული რატომ იდის რასოკეთი ბარო კომენტარებში დამიწერეთ პროფესიონალი მეთევზები ვინც ხართ 900 თევზი ვინც დაიჭირეთ დამიწერეთ უბრალოდ ეს 3 თევზი როგორ უნდა დავიჭირო დაო მიზანია 3 თევზი. ოფში რა ხდიო ოფში. აუ ის არის. ოღონდ ეს სუპერ რაღაცები არის. ფული რაღაც სკილი. ოპა, აი ჩემცა მოვიდა. ჩემცა მოვიდა. აქ და გულ გავიდე. აუ შეო. აუ გამოვქმენი. დაიჭირე ვერა ხო? ხო ძლიერები არის. აუ ძალიან ძლიერები კი არის შენ ზეურნა დაიჭე შემთხვევაში აქ დაჭერე ყველათვის. გაკიმა. აი ხა დავიჭირე გინდა? მოიდი, აბა მაგ ვერ დაიჭი. აბა. აუ რა შეკეთებ? შეიჭი ვერ დავაკლიკე უბრალოდ. ესეთი ნერვებზე ვარ უკეთებს. ოპა. იჭე? შანსი არ არის. აი გრე, ვერ დაიჭერთ ზეებს. აი წავალ იქით. მე დავიჭე, მესამე თვს მე დავიჭე მარტო. ო ბროში მიგაიჭედი ჩემს ეთეთგილს ახლა ჩაიძირებ. ია ვერ დაიჭეს ახლა მესამე. მესამე ეს პირველი ვინ დაიჭეს კომენტარები და კომენტი. შეფთა თევზი აღარა, ოპა. აა ნეი. დაალოში მეტად მომდი ვსე. აი ხა იქ დაიჭერს ახლა. ალში რომ ვიყო ისევ დავიჭე? მეტი. მე ოპ ხელი თუ. არა რიგი. ოპა. აუი. არა იქით ხარ ეს არის ბანძი თვისები აქვს მე. აში. ოხუდი. ვერ თამაშა ვერ ჩატვირთა რომ ამოვედი და სუნთქავ. მომკლა. აი იმენა ნახე რა ოდნავამს და ვერ დაიჭე ჩანსი მე ხავ შეჩაუ ვარ კიდე შანსი ხარ
მე ვიქნები ის ის მესამეთებს დაიჭი. მე ვიქნები. აი რა მე ვიქნები. ეს ძიზული და პირსპირი. გორი შენ თო მაში არი რა. აუი და ახლოს ვარ ხა. მალე იქნება. აჰა. მიდი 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 მიდი. ტი! ერა! აუ ნახე რა. ბიჭო, რატო მიდის იქით ხარეს? შეიძლება საიტაც მიდის იქით დავაჭირო, მაგრამ მაშინაც ეგრე როკენი ის არ იყო და როგორ? ნანაირად. აუ არი ბაგებოდეს მაინც თამაში. ნახხაცა ისა. კაცი არ უნდა იყოს კაი ამბავიო. ამდენი ხალხი თამაში საერთოდ ამიტომ ვიგაბაგი 250000 და თამაში. დავი. ყველა მეთევზე გახდა ბოლო. ყველა მეთევზე არის გიჟი. მან კიდე აღარ უყურებენ სხვა თამაშებს, რა მეთევზეები არიან. წავდი თევზაო. ნახე მე სად მოვედიე? აო, მაკაცი ეგ გაგიხმარება. დაგი ამოგაკაჩინეს უცე. დაგი ტრიალებს იგამილუნე. ხელს გამოგიდეს, კიო, დაგი დეიელ. მიდი, ჰეი, ამოდი თევზაო. ოდნავ კაი რა, რასაკეთებ რა. ანუ ვერ აშკარა ტაქტიკას ვერ ხვდები, ჩვენ როგორ ხდება ეს სასწაული? ასფიქ. ვიცით როგორ ხდება? ვიცით, კაცო, როგორ არ ვიცით. მე მგონი არ ვიცით. ვერ ვიეს. სამბიტივზე ვერ დავიჭი. მოდი, შენო ბოშენ, აუ რა ვერ მოვიდა რა. ნუ სად გადავაქტე? მიდი. აი რაღაცა დავაყენეთ ჩემს იმანზე ერთი წამი. რატო? სპეციალური სეტინგებია მე. აი ნახე, ხა ყველა დავიჭირო. აუ საჩავაჩი. ბომბია ჩააგდა. დავიჭი. იტი. ამ მსავლება არ არის. როგორ დავაკლიკოთ? აბგონი არ უნდა დააკლიკო. კაიგე. რა რი? გონი არ უნდა დააკლიკო. ანუ ერთხე დააკლიკე და შევო? ეხა რაღაცა ორჯერ დავაკლიკე და კიდე რამ დავიჭირე თევზი. გონი ანუ სხვანაირად ერთ არის ამბავი. აა ხო ბიჭო. ხო, აუ ზახი შეკი დააკლიკე. არა. ბიჭო, დიდხანს უნდა დააჭირო თან და ეგრევე იმაშება ეგ. ხედავ? ვერა. სად უნდა დავინახო? როგორ უნდა დავინახო? აი მე ხ მეორე ეკრანიდან დავინახე და ეგრევე ჩაიწია მაკეთ. მაიცა? ოპა. всё, ეგ არის, მე დავიჭირე. დაიჭირე? როგორ მითხარ? კაროჩე, ეგრე არ უნდა დააკლიკო სტრაფად, ერთხელ უნდა დაჭერილი კონდეს და იწევა ძალიან სტრაფად, რა? ხო. დიდხანს დააჭირე და საით დავაჭირე, თუ პოსტა დავაჭირო. პოსტა ეხა საითაც მივაეკ, დიდხანს დააჭირე და ეგარო. ხო. მაი მერე თეთრ რაღაცაც. ანუ ეგრე სტრაფად არ და ერთხელ დააკლიკლი პოსტას სიო. ჯერ შევძლებ ხა დაჭერას ანუ. ნახე, თო ყურე მეორე. ოპა, მოვიდა. აი, არ დააჭირე დიდხანს, აუშვი, დააჭირე ხა. ბიჭო, ეგრე არა. აი, ხა უყურე. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. დიდხანს არ უნდა დააჭირო? დიდხანი თამაშობ თემს და ოპა, სამი თემს ვერ დავიჭირე, ერთი წელია უკვე. ახალი წელი მოვა უკვე მალე და რაო მაგის გძელდება ვიდეო მაგის ვიტაბი გილოცავთ. აჰა, всё. და всё, როგორ? აი ეგრეა, ბიჭო, ეგრეა. ვერ დაიჭირე, ხა ვიცი რომ ვერ დაიჭირე. მისვინე, მიხვდი. აი, ხო, ხედავ. აჰა. არ უნდა აუშვა და მე მან სადაც წავა დიდხანს. ხედავ.
მესამე ურო კომენტარებში გასპამეთ ურა მესამე თევზი მოიც რა ხდება გაიბაგა არა ვсё ეს რა არის 2 კილო და 70 საწავიღოთ ეხა ისე პიერს უნდა ვესაუბროთ შენ ისაუბრე კი პიერი მოვიტანი ძმაო აი დიდგა მაგრამ ხენი ცუდა თქვენი მე უკეთ შემიძლია დავაი ხომ მიხვდი კაროჩი როგორცა ხო მაგრამ პიერი აღარ მელაპარაკი ძია ვაფშე ეს იყო თელი პიერის საუბარი ჩემთან ქალაქში არ წავიდი რაღაც ბევრი რაღაცა ხდება აქ მარტო პიერი არა აი შიფრიტერი გემი მანახეო აიო მერე რა სხვა დროს გაჩვენებ გიმსა აა რა დვირა დაიჭირე ხა აუ არ მაინტერესებს მოდი ერთი დაიჭირე კიდე აღარ მინდა მეტი ზომა შეიძლება 1000 ლაიქს ავიდეთ მე ისე აღარ აქ ანკესი ვიღაცა ანკეს ხიდის გონი უკვე მეოთხე დაიჭი და მეხუთეს კი მიდიორ ვასელ ნა ბუიმინა აჰა. ესეთი მოქს. ოპა! რა მე თევზზე გავხდი იმენა. მე თევზზე ახიში ხა? ორდია თასიანები. აა ეს არ კრაფტი? ინე. ასაც მჭიდა შეგვიძლია. აი ენჯელის, ენჯელია ვიღაცა მისიებს არიგებს. ეს ოქნის. რატო მოგიხურის კარი? შეთერები არის. უკვე ძალიან დიდი სამყაროა. უბრალოდ ახალი ანკესი მინდა. მეჩანთია. Who are you? აი, აი, ყიდვა მინდა. მე ვიცი ის მინდა. აა, ეკარ ვიყიდე. ახალი ანკესი ვიყიდე. როგორ შევიცვალე? მაქს უკვე არის ძველი აშკარად. ვიფინ პეგ. ოი. რა შეუძლი? სიჩქარე 10%, იღბლიანი 70, მინუს 70. კონტროლი უფრო მეტია და უფრო დიდი წონაში შეიძლება წამოიღოს. ანუ აგაზიც არის რა, ეხა პიდა ბიმა გიჟივი თუ მიოხტით, იქით ხარეს კონი ვერ გავქეჩავდით. ეგა. შეკვიფარი ყო? ფუჩკარი იქნება ეს, ეკვიფ. აა. ვიჩეთ რომელი იყოს, იყოს ეთა. ოღონდ ახლა ბევრი ამბები ხდება, თუ ვიცით ამ თამაშის შესახებ დაკომენტარეთ. შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.